დელეგაცია მაიკ როთის ხელმძღვანელობით, რომელიც გახლავთ გერმანიის ბუნდესტაგის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის ხელმძღვანელი, უკვე დაასრულა დღეს შეხვედრები როგორც ოპოზიციის წარმომადგენლებთან, ასევე სამოქალაქო სექტორის ხელმძღვანელ პირებთან. დღევანდელი შეხვედრები მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა თბილისში და ეს შეხვედრები დახურულ კარს მიღმა ფორმატში მიმდინარეობდა. ამ წუთებში, ცოტა ხნის წინ, დაასრულდა შეხვედრა გერმანიის საელჩოში არასამთავრობო ორგანიზაციების ხელმძღვანელ პირებთან. ეს შეხვედრა დაახლოებით საათნახევრის განმავლობაში გაგრძელდა და როგორც შეხვედრიდან გამოსულმა სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებმა მედიას გვითხრეს, შეხვედრაზე ძირითადად ისაუბრეს სადავო კანონპროექტის მიღების შემთხვევაში საქართველოსთვის შესაძლო საფრთხეებთან, საგარეო საფრთხეებთან დაკავშირებით. სამოქალაქო სექტორში ამბობენ, რომ ქართულმა ოცნებამ, მართულმა პარტიამ ქვეყანა ცუდ ტრაექტორიაზე დააყენა და შესაძლოა დასავლეთ პარტნიორების მხრიდან მკაცრი რეაქციები მოხვეს, თუ ხვალ საქართველოს პარლამენტი მესამე მოსმენით საბოლოოდ კენჭს უყრის კანონპროექტს ეგრეთ წოდებულს გამჭვირვალობის შესახებ. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ სამოქალაქო სექტორის მიერ გაკეთებული განცხადებები შეხვედრის შემდეგ. ეს არის 2-4-4, რომ ამ კანონის მიღების შემთხვევაში მოლაპარაკებების გახსნის შანსი არ არის, იმიტომ რომ ეს არის ანტიევროპული და ანტიდემოკრატიული კანონი. გზავნილების სხვა მივიღეთ, სრული მხარდაჭერა და სოლიდარობა აი იმ ევროპული დედაქალაქებიდან, საიდანაც იყვნენ ჩამოსული ჩვენი მეგობრები. აღფრთოვანებულნი არიან ისინი ქართველი ხალხის სიმამაცით, გამბედაობით, სამოქალაქო ორგანიზების ხარისხით, იმ დემოკრატიული და მშვიდობიანი არაძალადობრივი კულტურით, პროტესტით, რომელიც აჩვენა ქართველმა ხალხმა ბოლო თვის განმავლობაში, და გაუგნებულნი არიან ქართული ოცნების აი ამ ესეთი გადახვევით დემოკრატიისა და ევროპული გზიდან. მთავარი მესიჯი იყო ის, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ჩამოვიდნენ აქ იმისათვის, რომ ქართულ ხალხს გამოუხატონ მხარდაჭერა, იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ თქვან, რომ ამ კანონით წარმოუდგენელია შემდგომი ნაბიჯების გადადგმა ევროინტეგრაციის გზაზე. მათ ისიც ახსენეს, რომ გასულ წელს კანდიდატის სტატუსი იყო ქართველი ხალხის დამსახურება და მათ შორის სამოქალაქო საზოგადოების ძალიან დიდი აქტიურობით, და თქვენს პირდაპირ, რომ თუ კი ქართული ოცნება გააგრძელებს ამ კანონპროექტის კანონად ქცევას, საქართველოს ევროპული მომავალი ამ ეტაპზე პირდაპირ გაჩერდება. ეს იყო მთავარი მესიჯი და თქვენს, რომ კიდევ ერთხელ მოუწოდებენ, რა თქმა უნდა, საქართველოს ხელისუფლებას, რომ კანონპროექტი არ იქნას მიღებული, თუმცა ძალიან საწუხარო ფაქტი არის ის, რომ მათ არ ხვდებიან საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები. დღეს, როდესაც ესეთი ამბები ხდება თბილისის ქუჩებში და არა მხოლოდ თბილისის ქუჩებში, საქართველოში, როდესაც საქართველოს მოსახლეობის დიდი უმრავლესობა აპროტესტებს რუსულ კანონს, ეს ვიზიტი ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან სამწუხაროა. ეს ყველაზე რბილი ნათქვამი, რომ სამწუხაროა, როდესაც ხელისუფლება არ ხვდება ამ დელეგაციას, მნიშვნელოვან დელეგაციას იმ ქვეყნებიდან, რომლებიც არიან ევროკავშირის ერთ-ერთი წამყვანი ქვეყნები და ჩვენი მიზანი ევროკავშირის წევრობა. როდესაც ასეთ განაცხადს აკეთებს სახელმწიფო, ეს ნიშნავს, რომ ის აგრძელებს იმ პოლიტიკას, რომელიც პრინციპში უკვე ძალიან ნათელია, როდესაც ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ ამ კანონის მიღებით საქართველო დაშორდეს ევროკავშირის გზას. ეს არის ძალიან შემაშფოთებელი. ჩვენი მხრივ, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ დავაფიქსირეთ ის, რომ ჩვენ ვიბრძოლებთ ბოლომდე იმისთვის, რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის. თბილისი ევროპის დედაქალაქი, ასეთი სიტყვებით მოიხსენია გერმანიის ბუნდესტაგის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე მაიკლ როთმა, რომელიც დღეს დელეგაციას ხელმძღვანელობდა თბილისში. მისი განცხადებით, ევროპელები ამაყობენ ქართველი ხალხით, რომლებიც წარმშეუხრელად იცავენ საქართველოს ევროპულ მომავალს თბილისის ქუჩებში გასული კვირების განმავლობაში. მისი განცხადებით, ევროკავშირის პოზიცია არის მკაფიო და პირდაპირი, რომ თუ საქართველოში ხდება ეგრეთ წოდებული გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის მიღება, საქართველო დიდი ალბათობით საქართველოსთან არ დაიწყება ევროკავშირში გაწევრების შესახებ მოლაპარაკებები და ამ გზავნიში ევროკავშირი იქნება ერთსულოვანი. მისი განცხადებით, ჩვენ ასევე შეგვიძლია მოვისმინოთ მაიკ როთის კომენტარიც. ჩვენ ვმუშაობთ ბევრ საქართველოს ევროპულ გზაზე მყარად დგომისთვის, თუმცა გთხოვთ ძვირფასო მთავრობაო და ძვირფასო მართველო პარტიაო, შეაჩერეთ უცხოური აგენტების კანონი.
მე ვერ ვხედავ საქართველოსთვის ნათელი მომავლის რამე შანსს, თუ მთავრობა არ გაიწევს ამ კანონს. ჩემი მადლიერება მიმართულია იმ ხალხისადმი, რომელიც ქუჩაში მშვიდობიან დემონსტრაციას მართავს. თბილისი არის ევროპის ნამდვილი დედაქალაქი ამ გამოწვევებით სავსე პერიოდში. ამ კანონით მე ვერ ვხედავ წევრობის შესახებ მოლაპარაკებების თავების გახსნის ვერანაირ შანსს. ევროკავშირის გზავნილი ძალიან მკაფიოა. ეს განცხადება მაიკლ როუთმა გააკეთა საპარლამენტო და არასაპარლამენტო ოპოზიციასთან შეხვედრის შემდეგ, სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრამდე, ევროკავშირის წევრი ქვეყნების საგარეო ურთიერთობათა კომიტეტების დელეგატები და მინისტრები შეხვდნენ სწორედ ქართულ საპარლამენტო და არასაპარლამენტო ოპოზიციას. მათთანაც ძირითადი საუბრის თემა იყო სადავო კანონ პროექტი და შემდგომი საქართველოს შემდგომი საგარეო ტრაექტორია. ჩვენ შეგვიძლია ასევე მოვისმინოთ ოპოზიციონერი პოლიტიკოსების განცხადებები, რომლებაც თქვეს, რომ მათ ზუსტად გაიგეს, თუ რა გზავნილი აქვს ევროკავშირს და ვისაც არ ესმის ევროკავშირის ნათელი გზავნილი, ეს მხოლოდ და მხოლოდ საქართველოში არის საქართველოს მოქმედი ხელისუფლება. ძალიან მკაფიო იყო გზავნილები ჩვენი მეგობრების, ჩვენი დასავლელი პარტნიორების, რომ ამ კანონის მიღების შემთხვევაში, საბოლოოდ მიღების შემთხვევაში არ გაიხსნება მოლაპარაკებები ევროკავშირში გაწევრიანებაზე. ეს იყო ძალიან მკაფიო ნათქვამი, ეს ერთი. მეორე, ამ ადამიანებს, ვინც კენს უყრის, ვინც ხმას მისცემს, აი ეს 83-85 დეპუტატი, მათ მიმართ იქნება ძალიან კაცრი ზომები მიღებული, ისევე როგორც ბიძინა ივანიშვილის მიმართ. მნიშვნელოვანია ასევე გეოპოლიტიკური კონტექსტი, რითვის კეთდება ეს ყველაფერი, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ცენტრალური აზიის ქვეყნებში, და რა რაზე მიდის ივანიშვილი, რაც არის კრემლის გავლენების გაძლიერება შესაბამისად. რა თქმა უნდა, ამას რეაგირება აუცილებლად მოყვება. მნიშვნელოვანია, რომ გარკვეული სტრატეგია არსებობდეს წინააღმდეგობის, როგორც ქართველი ხალხის, ასევე ჩვენი მეგობრების მხრიდან, იმისთვის, რომ საქართველო არ გადაუხვიეს კონსტიტუციით გარანტირებულ გზას, და რა თქმა უნდა, ის მნიშვნელოვანი მხარდამჭერი ვიზიტები, რომელიც ჩვენი დასავლელი პარტნიორებისგან დაიწყო, გაგრძელდება ასევე მომდენო კვირეებში. სამეზობლო, სადაც თავს ხედავთ, არის სწორედ ევროკავშირი და დასავლეთიდან ყველა წინადადება, რომელიც ამბობს, რომ ისინი მხარს უჭერენ ქართველ ხალხს და არა ხელისუფლებას, მნიშვნელოვანია, რომ ის მითი, რომ ქართული ოცნება პროევროპულია, უნდა დავანგრიოთ. ხარდაჭერა, ხარდაჭერა ქართველი ხალხის და ქართველი ხალხის ევროპული მომავლის იყო აქ გამოთქმული დღეს. ფაზეც უკვე აბსოლუტურად ღიად არის საუბარი, საქართველო ვერ დაუახლოვდება ევროპას. აი ეს არ მოხდება, ეს ყველაზე მძიმე რამეა, რაც შეიძლება დაგვემართოს. ასეთ ვითარებაში ღიად და მკაფიოდ გვეუბნებიან, რომ გამორიცხულია შემდეგ ეტაპზე გადასვლა. ის რომ დაიწყეს უკვე საუბარი იმაზე, რომ უკან წაიღონ, ასე ვთქვათ, მთელი რიგი მიღწევები, ეს ტრაგიკული ამბავია ჩვენთვის, მაგრამ არ მინდა ვისპეკულირო კიდე ერთხელ ამ საკითხზე. ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რას ვერ მივახწევთ, ვერ მივახწევთ ჩვენს მთავარ ისტორიულ მიზანს, ევროინტეგრაციას. აი ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. რა თქმა უნდა, დელეგატების გეგმაში შედიოდა შეხვედრა დახურულკარს მიღმა ფორმატში მართველი პარტიის წარმომადგენლებთან, თუმცა ამ დრომდე არაერთგვაროვანი პოზიცია ვრცელდება მთელი დღის განმავლობაში. იყო ინფორმაცია, რომ მართველი პარტიის წარმომადგენლები არაპირებდნენ შეხვედრას ხუთი ქვეყნის წარმომადგენლებთან და ამას ის განცხადებაც ამყარებდა, რომელიც ხალხის ძალამ გაავრცელა დღის განმავლობაში, რომელიც მოუწოდებდა მართველი პარტიის აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებს გლებს, რომ არ შეხვედრონდნენ ამ დელეგატებს, რადგან ისინი გამოხატავდნენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერ პოზიციებს და არიან მიკერძოებულები. თუმცა დღეს განმავლობაში რამდენჯერმე შეიცვალა ეს პოზიცია და სულ ბოლო ინფორმაციით, რომელიც პარლამენტის პრესსამსახურმა გვაცნობა მედიის წარმომადგენლებს, დიდი ალბათობით გამართება შეხვედრა მართველი პარტიის წარმომადგენლებთან და ეს იქნება პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე ნიკოლო სამხარაძე, რომელიც თბილისში ვიზიტად მყოფ დელეგატებს შეხვდება. თუმცა შეხვედრის ადგილი და დრო უცნობია. ერთადერთი რაც მედიის წარმომადგენლებმა დანამდვილებით ვიცით, ეს დელეგატები ხვალ შეხვდებიან საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს, ხოლო დღის მეორე ნახევარში გამართება შემაჯამებელი პრესკონფერენცია ამ ვიზიტის შესახებ.